დიდი მადლობა. ძალიან ხომ ჩაეტი. ეფასო მეგობრებო, ახლა როცა რუსეთმა დაიწყო მორიგი და გადამწყვეტი თავდასხმა ქართულ სახელმწიფოზე, განსაკუთრებით თვალსაჩინო გახდა ის უმძიმესი შეცდომები, რომელიც ქართული ოცნების მთავრობამ საგარეო და საშინაო პოლიტიკის ფორმირებისას დაუშვა. საქართველო აღარ არის დაპირისპირების საგანი დასავლეთსა და რუსეთს შორის, ასე ითხოვდა ქართული ოცნება და სამაგიეროდ საქართველოს საერთოდ აღარ არის სათანადო ინტერესის საგანი საერთაშორისო მოედნებზე. Სწორედ იმ კურსის მიზეზით, რომელიც მთავრობას აქვს. Ორი წლის განმავლობაში საქართველომ იარა მცდარ გზაზე, ხელისუფლებამ ვერ ჩამოაყალიბა მსხვილი საგარეო პოლიტიკა, რაც ქვეყანას უფრო ძლიერს და დაცულს გახდიდა. მიამიტური და მავნებლური იყო მიდგომა, რომ გამოსავალი რუსეთის კრიტიკისაგან თავის შეკავებაა. Примитивული და საზიანო იყო ივანიშვილის მტკიცება, რომ რუსეთი არ დაესხმება თავს საქართველოს. კატასტროფული იყო ფორმულის: არ გავაღიზიანოთ რუსეთი, ქართული პოლიტიკის ლაიტმოტივად ქცევა. საერთაშორისო ტრიბუნებს, სოფლიო პრესის ფურცლებს, ხელისუფლება ოპოზიციის ლანძღვისთვის და ქვეყნის დისკრედიტაციისათვის იყენებს და არა საქართველოს ინტერესების დაცვისათვის, რაც თავის მხრივ მოქალაქეთა გათიშულობისაკენ, დაპირისპირებისაკენ არის მიმართული და არა ეროვნული თანხმობის მიღწევისკენ. საილუსტრაციოდ, ბესელიას სახელგანთქმული ორენოვანი მგზნებარე ფილიპიკიც გამოდგება ევროპის საბჭოში ან კიდევ უსუფაშვილის დაფინანსებული სტატია ნიუ-იორკ ტაიმსში. Სადამდე მივედით? Საქართველოს პრემიერი პუტინის, ლავროვის და სეპარატისტების ლექსიკით საუბრობს აფხაზთა და ოსთა თვითგამორკვევის უფლებაზე. Კითხულობ, რომელი ქვეყნის პრემიერია ის? Თვითგამორკვევა როგორ მიიღწევა ქართველების მიტაცებულ სახლებში, გადამწვარ ქალაქებში? Თვითგამორკვევა არის ჭუბერის გზაზე გაყინული ადამიანები, თვითგამორკვევა აფეთქებული თვითმფრინავი და ასობით ქართველი პატრიოტი იქ დამწვარი. Თვითგამორკვევა მიიღწევა დამცირებებზე და მკვლელობებზე, რომელიც ქართველებს იქ მოუწყეს? ეს არის თვითგამორკვევა აშენებული გვამებზე და ნახევარ მილიონამდე ადამიანის გამოძევებაზე. თვითგამორკვევა დამყარებული ჩვენი დევნილების 20-წლიან ტანჯვაზე და დაკარგულ სახლებზე. Ну თუ ეს არის ჩვენი მთავრობის პოზიცია, ან ვინმე ხედავს ლოგიკას ავტონომიის ვითომ ახალ აბსურდულ და სრულიად არაკომპეტენტურ შეთავაზებაში, რომელიც მოვისმინეთ? Შეხედეთ, თვითოკუპირებული აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის დეფაქტო მართველებიც კი სასაცილოდ იგდებენ ამ ქვეყნის პრემიერს და არადეკვატურს უწოდებენ მის ქმედებებს. ძვირფასო მეგობრებო, აცნობიერებს უმრავლესობა, რომ ის მაამებლობა და ინფანტილიზმი, რომლითაც მოცულები ხართ, როგორ აზიანებს ქვეყანას. თქვენი საქმე არის დაასრულებთ თუ არა ოლიგარქის პოლიტიკურ მოჯამაგირეობას და მოისურვებთ თუ არა ოდესმე საქართველოს ინტერესების შესაბამისად მოქმედებას, მაგრამ საქართველო ვერ დაგელოდებათ. ხალხისათვის უკვე ცხადია, რომ ხელისუფლება არის დისფუნქციური. არავითარი იმედი, რომ დეზორგანიზებული, პრაქტიკულად დაშლილი ქართული ოცნება შეძლებს საფრთხეების გაანალიზებას და ადეკვატურ პასუხს არ არსებობს. გუშინდელი უშრომელობის საბჭო იყო იმ კატასტროფული რეალობის თვალსაჩინო დემონსტრირება, თუ როგორ იწონებენ თავს შეხვედრის ორგანიზები და ხელის ჩამორთმევით უშრომელობის საბჭოს ფორმატში პრეზიდენტი და პრემიერი და ვერცერთ კონკრეტულ გადაწყვეტილებას ვერ იღებენ. ვითარება ტრაგიკული არა იმდენად ოცნების კოლაფსის გამო, ამას ავიტანდით, არამედ იმიტომ, რომ გადამწყვეტ დროს საქართველოს არ ყავს მთავრობა, რომელსაც ეროვნული ერთობის მიღწევა შეუძლია. ამიტომ არსებითია, რომ ხალხმა შეძლოს მძლავრი პატრიოტული მოძრაობის ორგანიზება. არსებითია, რომ ერთად მივაწვდინოთ ხმა მსოფლიოს და თავისუფალ სამყაროს, მოვახდინოთ ერთიანობის და მტკიცენების დემონსტრირება და ამის მიღწევა სჭირდება დიდი სახალხო კონსოლიდაცია 15 ნოემბერს. ეს იქნება ისტორიული მნიშვნელობის დღე, სადაც ნებისმიერ მოქალაქეს შეიძლება უშუალოდ დაიცვას საქართველოს ინტერესები. Ნებისმიერ პატრიოტს შეიძლება გააკეთოს ის, რაც ქართულმა ოცნებამ ვერ გააკეთა თავისი კოლაბორაციონისტული პოლიტიკის გამო. დიდი მადლობა. ჩაურთეთ ზურაბ მელიქიშვილს მიკროფონი. დიდი მადლობა, კოლეგებო, მოგესალმებით. მინდა შევეხო გავლილ ორ წელს. სულ რაღაც რამოდენიმე დღის წინ მთავრობის მხრიდან, კერძოდ პრემიერ-მინისტრის მხრიდან შეფასებული იყო ორი წელი. რა თქმა უნდა, სხვას არ ცნობელოდით არაფერს, ჩვენ შეფასება იქნებოდა ძირითადად ხოტბის შესხმა ამ პერიოდში მთავრობის